პრაქტიკაში გადავიტანო და კონკურენცია რო გავაჯანსა ხოთ ვინ შემოვახლებ? ოხ, ისეთი ბიჭი შემოვა. ჩემი ბავშვობის ეტალონი, სიცოცხლე, სიყვარული, მეზობელი, თანაქალაქელი, უფროსი მეგობარი, როგორ გაკადრო, წიწკვივით ბიჭია. დავით ლიკლიკაძე! დავით ლიკლიკაძე! მისების ორდენის ორგზის კავალერი. მისების ორდენის? სალამ, ძალიან მიყვარხარ. გენაცვალე. როგორ ახარ? ძალიან კარგად, ნიკა, მიხარია ყოველი შეხვედრა შენ და განსაკუთრებით მიხარია, რომ შემახვედრე ჩემ სალონს, რომელიც არის ჩემი მეგობარი, ბავშვები, ჩვენ ოჯახები თვალ დახლობელი, ეს უნიჭიერესი ბავშვი გაიზარდა ჩემ თვალწინ და ჩამოყალიბდა უკვე უნიჭიერესი მომღერლა და გვასახელა და რა ვიცი, ხა იმერულ და ქუთაისიო, ისეთ გახსენი არ ამგონია გაიხსენოს, აი მე ქუთაისიდან ძალიან დიდი ხანია ჩვენ ქალაქში ახლა. არა, ყველაფერი მახსოვს და ყველა და მისა მიხარია, რომ ძალიან წარმატებულად ამ საქმეში ამ ქალაქში. დათო შენ კი ყოფილხარ ჩემ გადაცემაში, მაგრამ ამ სტუდიაში არ ყოფილხარ, იმიტომ რომ გასვლით გადაღებაზე იყავი სულ. ეხა ეს სხვა პასუხისგებლობაა. აბსოლუტურად, იმიტომ რომ მაშინ მე და დავიყავით შენი სტუმრები და პირიქით მოხდა, საჭმე შენ ვიკეთებდი და ეხა ისე მეშინია, იმიტომ რომ როგითხათ, ეხა დიდი კულინარიული ნიჭი მაქვს, თქო, გასტრონომიული კი. ხო, მოგვეღო ბიჭო, ჭადი, ხველი, პრასი და აქვე გაგოშალა. სათან ზაფხულია მითუმეტეს. ზაფხულია მითუმეტეს. ესე, ეს. ხო. მოკლედ ქერო დაჩაგრულად არ იგრძნოთ, თავი მეც გავიკეთებ ჩემო ბატონო. სულაც არ ვიგრძნობ. მაინც რა ვიცი ყოველი შემთხვევისთვის და გეტყვით ახლა რომ ესე იგი ჩვენ გვაქვს 20 წუთი, ისე კი არა რომ იქ ჯაკუზებში ღვაღვალობდი და მე საჭმელს ვიკეთებდი ზიზგულზე გაწოლილი. ახლა შენ უნდა მოამზადო კონკურენცია რასაკვირველი არ, იმიტომ რომ ან ერთმა უნდა გამოიმარჯოთ და ან მეორემ, ყველაფერში მოგეხმარებით, რასაკვირველია მოგეხმარება და ენერგიას მოგცემთ ჩვენი უგემრიელესი ჩეროს წვენები, ეს არის პირველი ასეპტიკური ტექნოლოგიით დამზადებული წვენი საქართველოში, ჩერო არშია. ჩერო სიამოვნება, ჩემო სალომე, მიიღეთ ეკოლოგიურად სუფთა ჯანსაღი გახსენი. მოდი, გაგვიმარჯოს. კი ბატონო. და უნდა გითხრათ, რომ ეხა ჩვენ გვაქვს 20 წუთი, წამზომი მე ჯერ არ ჩამეთავს, ამიტომ გამოაგეთ ეხა მაცივარი. დათო, შენც გამოაგე მაცივარი. დათო, მე ძალიან ისე ვარ, მარტივად მაქვს მე მგონი საქმე და შემიძლია დაგეხმარო. ხო, რა ვიცი, მე რატო წამოვიწყე ეს მადამ ბოვარი, არ ვიცი, ისა რა ქვია. მადამ ბოვარს აკეთე? მადამ ბოვარს ვაკეთებ და ეს გადაპრანჭული იმერლობა ვერც აკეთ მომიშორე რა, რასაც. კაცო, მადამ ბოვარი გვინდა ჩვენ და გემრიელი კერძები მთავარია. მე ესე თემატიკას გავყვები, მაშინ და პიცა პეპერონე იქნება. რახან პასტა პეპერონე, პიცა პიზადია გაწერია იტალიურად, ხო? რაღაცას ესეც და საზაფხულო სალათ. კი ბატონო, მანამდე კი მე ჩავთავ წამზომს. ყურადღება! წამზომი! წამზომი ჩართულია! დაიწყე. რა ლაპარაკო? წამზომი ჩართულია? თან ვილაპარაკოთ. მოკლედ, გაქანებული ფეხბურთის ჩემპიონატი მიდის. კი ბატონო. ხო, შენ აი რომელი გუნდის გულშემატკივარი ხარ თუ ფეხბურთი არ არის ის ხარე, რომელიც შენთვის აი ხა ფეხბურთი ჩემთვის ის ხარი არ არის, რომელთაც მე ფულს ვიშორი. ნამდვილად, მაგრამ მე გერმანიის გულშემატკივარი ვარ. გერმანიის. ხო, შეხათაშორის რომ კიხო რატო არ ვიცი, მაგრამ მეც მომწონდა გერმანია, მაგრამ პატარა ვიყავი მამაჩემო ფეხბურთზე წამიყვანა და თბილისში იყვნენ ჩამოსულები, დინამო სტადიონზე თამაშობდნენ და კლინსმანმა გაგვიტანა ისე მწარედ იმდენი გოლი, იმის მერე აღარ მიყვარს გერმანია და გახსოვს კლინსმანის გატანა? და მე გერმანიის გულშემატკივარი იმიტომ ვარ, პირველი სტადიონზე ფეხბურთი სადაც ვუყურე ეს იყო გერმანიაში. საქართველოს ფეხბურთი მანახი არ მქონდა, იმიტომ კი არა რომ რაღაც ამის საშუალება არ იყო, არ მიყვარდა, არ დავდიოდი და ესა მაშინდელი ქუთაისის მერი თემურ შაშიაშვილი დელეგაციაში ვიყავი, გერმანიაში ვახლდით გელზენკირხენში და შალკე 04 საიდანაც არის ეს ისა გუნდი და შალკეს თამაშზეო გვიშოვეს ბილეთები და როგორ გვიშოვეს იცი, თვით ქალაქის მერი იყო ჩარეული და ძლივს ვიშოვეო ქალაქის მერმა 4 ბილეთიო და ისა გახარებული იყო ქალაქის მერი რომ მოგვეცემას საშუალება და პარტიჟა ბატონი თემური და დელეგაციაში ვინც ვიყავით მიშა ქურდიანი, ესეთი კარგი არაჩული პროფესორი იყო გარდაცვლილია და ძალაუნებურად დაწასულიყავი მეც. გითხრა მართალი, მე ჩვენა მაშინ ბოხუმის უნივერსიტეტში მიდიოდა ერთი ჯგუფი, იქ წასულიყავი, მაგრამ რო თქვი რომ ისეთ ფეხბურთს ამიტომ გადაირიენ, სირცხვილიაო, შალკეს თამაშზე შანსი გაქო და იქამდე რომ როცა ტელევიზორში ფეხბურთი ნახე მქონდა, თურმე სკარებები რო იცლებოდა კი არ ვიცოდი, ამას და ტელევიზორში ვერ ხვდები. მქონდა პირველად მაშინ ნახე რომ ჯერ რაღაცა რო ვიყავი გერმანიისკენ, აქეთ და მე ისევ აქეთ ვიყავი და თურმე ისეთ და ვიყავი, მაშინ გავიგე პირველად, მაგრამ რაღაცა აქედან დაიწყო ჩემი სიყვარული. მაისურებზე მიხვდი ფერი რო შეიცვალა თუ აქედან დაიწყო, ასე შეიძლება ითქვას ჩემი სიყვარული ესა ფეხბურთისადმი. ო რა ვიცი, თანამედროვე ტექნოლოგიები, სალომე.